ეს ერთადერთი შემთხვევა, რომ ბავშვმა დაკარგა ორივე ფეხი ნახმის გამო. ერთადერთი შემთხვევა, ისიც გზაზე. სხვას კერაზე ძნელია ცხოვრება ორ ბავშვთან მით უმეტეს და იმიტომ დავრუნდით ჩვენ სახლს. ცხოვრობდით და როცა სკოლა დრო მოვიდა, მაშინ გავაგზავნე სკოლაში და ზუსტად ამას შევეწირე სწავლას. გზაზე მოვდიოდით მე და ჩემი კლასელები და ჭყვიალეით გვერდში და დავაბიჯეთ. მერე ვიღაც კაცი მოვიდა და დაიკივლა და მაშინა წავიყვანა ზუგდიდში. მერე არ მახსოვს. უკვე 4 წელი იწურება 10 აპრილს და სულ ცრემ და პურს ერთად ჭამთ. ძალიან როგორც ფიზიკური ტრავმა, ისე სულიერიც მივიღეთ. ერთი ნაბიჯი გაკლია უსყულამდე. ნაკერი სადაც დაედო ბავშვს, ქვევიდანა აქ ის ნაკერი და ის სულ უღისიანდება სულ. ჟონავს ის ნარევი რაღაც ჩირქი, რა ვიცი, როგორ თქვა. სულ პრობლემები აქვს. ჩვენები ყველა თითქმის აქითა გადმოსული, მარტო ჩვენ ვართ იქ. ხასეთის მხარეც ვართ. საკუთარ სახლს დაუბრუნდით აქით. გაგვიჭირდა უფრო მეტად. სავანტყოფოშიც რომ მოვდივართ, კაჭკით მოვდივართ საზღვრამდე. ისე მიმართეთ ყველას, მაგრამ მარტო დაპირებები გამოიდა. უჭირს მთელ თითქმის ნახევარ საქართველოს უჭირს ჩვენ მარტო არა ვარ და ამის გამო უფრო რა ვიცი. ხალხი გადამყავს ხო? ერთ 40 წუთს რომ მივდივარ ზაზე თუ 30 წუთს, მაშინ შუალედი ხო არის რომ შევეკითხო? გალიდან არის სოფლიდან რომელმა იწვის ეს გასი. და მე ჩემი სტატისტიკებით არის გადასული არანაკლებ 80% სოფლები არიან ისეთი. გალში 50% ასე მეტი თუ არა ნაკლები არის. ეხლა გასაჭირზე რომ ვთქვათ, აფხაზეთის ხალხი კი არა, ახალ ხალხსაც ბევრი გასაჭირი და ეს კი არის ნიმჯერ ვიტყვანს ერთმანეთზე მე ის მიჭერს იმას ვიტყვა გასაჭირი არ ხალხს. დაუბრუნდა ჩემი მეუღლე თავის მშობლიურ კერას, მიწის ყივილი, ხო მიცით? ვერ შეიძლება თავის მშობლიურ მიწას და ამ მისმა მშობლიურმა მიწამ კი შეიძლება ჩემი ნერვული სისტემა, აღარ უნდა ამას გაძლება. გვიმძიმს, აი მოვადგები თუ არა, ხიზ ეგზიგი რამდენი ნერვიული, ფსიქონერვიულია ჩემს ორგანო. ამ ფსიქონერვულმა გარემო უკვე დაგვაბირა 30 წლით. რა გითხრა შვილო მე? უბედურების მეც რას ხედავ? თქვენო ქემაინცო კაცო რა გიჭირთო? თქვენს მშობლიური მასში ხარდო. ვაი ისეთ ყოფნა, ჩვენ რომ შიშის ქვეშ ვართ, ჩვენ რომ დამცირებულები ვართ, ჩვენ რომ დამონებულები ვართ, ერო სულიერად, მორალურად, ფიზიკურად კიდე რა გვაქვს? არაფერი. არ არის ყოფნა და როდემდე იქნება ასე? გვექნება საშველი? რა დავრუნდი მე 10 კაცი იყავს და მე მარტო ვარ. სადა დაბოლება? ჩემი შვილს
Arapiyaraks, Ardaks, Ruaskami, Taiswaka. Yes, Meras, Merishilor, Kazaitana, Isisik, Taiswa, Sagbachi. Marto, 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 Marto,